გაძლევის ერთ-ერთ ნაბიჯად. ქალაქ თბილისის დაუმთავრებელი საცხოვრებელი კორპუსების დასრულებისათვის ბიუჯეტში შესაბამისი თანხის გათვალისწინების მოთხოვნით ფრაქციამ ოფიციალურად უკვე მიმართა ქალაქ თბილისის მერის მოვალეობის შემსრულებას ქალბატონ სევდია უგრეხელიძეს. Კერძოდ, გათვალისწინებული იქნას ქალაქ თბილისის მერის ვალდებულების შესრულება დაუმთავრებელი საცხოვრებელი კორპუსების დასასრულებლად. გათვალისწინებული იქნას სახელმწიფო შიდავალად აღიარებული იმ კოოპერატიული საცხოვრებელი შენობების დასრულებაც, რომლებიც 2005 წელს მერიას ბიუჯეტში ჰქონდა გათვალისწინებული და არ შესრულებულა. ჩვენ ველოდებით მათ შორის დღევანდელ სხდომაზე, 5 საათზე, სადაც საფინანსო და ბიუჯეტო კომისიის სხდომა შედგება გაფართოვებული, კონკრეტულ საკითხზე პუნქტობრივად ვიმსჯელოთ, ვისაუბროთ, მოვისმინოთ თბილისის მერიის შესაბამის სამსახურების და წარმომადგენლების მოსაზრება შეთავაზებულ წინადადებებზე და შესაბამისად ამის მერე ჩამოყალიბდება და ჩამოგვიყალიბდება საკრებულოს უმრავლესობასაც პოზიცია მხარდაჭერასთან ან ისევ, ასე ვთქვათ, უნდობლობის გამოცხადებასთან დაკავშირებით ჩამოთავაზებულ პროექტთან მიმართებით. შენიშნები, რა თქმა უნდა, ზოგი მათგანი მართლაც საქმიანია, ზოგი კი ცილდება აბსოლუტურად რეალობის შეგრძნებას და ზღვარს. უნდა გვახსოვდეს, რომ ყველაფერს თბილისის ბიუჯეტს ვერ ავკიდებთ იმ პრობლემებს, რომელიც ფედერალური ბიუჯეტის გადასაწყვეტია. ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ თუ რამის გაკეთება არ გინდა, ამ არ გაკეთების მიზეზი არ დაილევა, რა თქმა უნდა, და ყოველთვის შეიძლება საბაბის გამონახვა და რაღაც ისეთის მოთხოვნა, რაც წინასწარიცი რომ განუხორციელებელია. დანარჩენს გვაჩვენებს დღევანდელი საფინანსო საბიუჯეტო კომისიის სხდომა და, რა თქმა უნდა, ხვალინდელი საკრებულოს სხდომა.